არ მინდა ყველა წვიმანზე კიდე ვილაპარაკოთ, ეს წვიმანი ძალიან დამსხვილდა უკვე და თქვენი აცილება უნდა მოხდეს სასამართლო პროცესზე, იმიტომ რომ თქვენ პირველი გამოცდა ჩააბარეთ. ჩააბარეთ ის გამოცდა, რომ მათ ეს 4 წელი და 6 თვე მიუსაჯეთ და გაუშვით. როგორც მოსამართლე, თქვენ უვადოდ არ ახარ დანიშნული, გამოსაცდელი ვადით ახარ დანიშნული და ეს გამოსაცდელი ვადა ნიშნავს იმას, როგორ ჩააბარებთ, მათ ესე ჩააბარეთ. ეხლა 11 სინდისის პატიმრთან დაკავშირებით როგორ ჩააბარებთ და შეიძლება არ დაჭირდეს სამწლიანი გამოსაცდელი ვადა და თქვენ უვადოდ დაინიშნოთ. ამიტომ თქვენ აცილებული უნდა იყოთ ამ საქმიდან, გამომდინარე იქიდან, რომ თქვენ ვერ მიიღებთ ობიექტურ გადაწყვეტილებას. ეს ჩანს უკვე, თუნდაც იმაზე ბატონო მოსამართლე, რომ კონვეინური სისტემით დღე-გამოშვებით ჩაგვენიშნეთ პროცესები. რატო ამ ჩვენ რატო ვტანჯავთ ამ თქვენ თავს და ამ სინდისის პატიმრებს? ჩვენი თავი კიდე ჯანდაბას ბატონო მოსამართლე. ცოდოა ეს ხალხი სინდისის პატიმრები და ჩვენ ხო ცოდოები ვართ. ეხლა 12-დან 7-მდე რო ვზივარ რა და 15 წუთიან ვადას რო გვაძლევ, იმიტომ რომ ყავაზე რო ავიდე და რო დავლიოთ, იმასაც ვერ ვასწრებთ. ვერ ვასწრებთ და ამიტომ ეხლა 15 წუთი კი არ იქნება. რახან მე 6-მდე უნდა მიმუშავდე, ჩემი კოლეგები დამეთანხმებიან 1 საათი უნდა გამოვაცხადოთ შესვენება, რომ ჩვენც ვისაგილოთ, მოვწესრიგდეთ, სინდისის პატიმრებაც მოითქვას სული და დაბრუნდნენ მერე დარბაზში. იმიტომ რომ შევძლოთ გაანალიზება, როდესაც მოწმე იკითხება, გავაანალიზოთ რას ამბობს, რომ სათანადო კითხვები დაუსვათ. და რამე ეგებ უშვებთ, მაგრამ მე არაფრის იმედი არ მაქვს კიდევ ამბობ. თქვენს ხელში რაც თქვენ გუშინ გააკეთეთ, არაფრის იმედს მე ვერ ვიტოვებ და დამეთანხმებიან ჩემი კოლეგები, უნდა იყოს თქვენ აცილებული, იმიტომ რომ თქვენ ობიექტურ გადაწყვეტილებას ვერ გამოიტანხნა. სხვათა შორის, მე 30 წელია ის უნდა დავამატო ბატონო მოსამართლე. 30 წელი ადვოკატი ვარ და მიშას დროს 220 პოლიტპატიმრიდან 180 ჩემი პოლიტპატიმარი იყო და მე მუშაობდი მათ საქმეებზე. წინა მოსამართლეებსაც ეგონათ, რომ ყველაფერი შერჩებოდათ, მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, მე დღეს უფრო მიკრის და უფრო სანატრელი გამიხდა, მიუხედავად იმისა, რომ ყველა მიცის ჩემი პოზიცია, რომ მე ნაცი არასდროს არ ყოფილა და მიშა სააკაშვილის და მისი ფაშისტური რეჟიმის წინააღმდეგ ვიბრძოდი, მართლა სანატრებელი გამიხდა, მე პირადად, იმიტომ რომ ესეც მსგავსი არ ხდება მონობაზე და წყევლაზე, კონსტიტუცია მოიგეს, დაანახიჯეს, დაანაწევრეს კონსტიტუცია. მონობაზე ეხლა დღეს ვამბობდი, უნდა დავწერო ერთი მონა და ეგებ მე სასამართლო არ მასვენებს, ეგებ ერთი 10 დღე გამომკეტო და დავისვენო იმაში, რა ქვია, ადმინისტრაციულით ან დამაჯარიმო და დაჯარიმებას მიჩვენია დავისვენო, დაუშვა და 10 დღე მომათავსო იქ სადაც სხვებიც არიან, ჩემზე უკეთესი ახალგაზრდობა არის იქ და მე კიდე ახლა ასაკში ვარ უკვე და არაფერი. იმათი ბედი უფრო მაწუხებს ვიდრე ჩემი. მადლობა.